გამარჯობა, ეს ჰეშთეგია სოციალური მედია პროექტი აჭარის საზოგადოებრივი მაუწყებლის ეთერში. გადაცემას გავწყობთ ჩვენ ივანე ბაკურაძე და მე მარიამ ტაკიძე. აქვე გეტყვით, რომ პირდაპირ ეთერში ვართ გადაცემის Facebook გვერდზე, სადაც შეგიძლიათ გაგვიზიაროთ შთაბეჭდილებები ჩვენს ჰეშთეგებთან დაკავშირებით და ასევე მოგწეროთ ის თემები, რაც თქვენი აზრით უფრო მეტ ყურადღებას საჭიროებს. მოგესალმებით და მოკლედ გაგაცნობთ ჩვენს დღევანდელ ჰეშტეგებს. დღეს თბილისი პრაიდის კვირეული დაიწყო. კვირეულის ფარგლებში დაგეგმილია სხვადასხვა ღონისძიება, მათ შორის მუსიკალური ფესტივალი, დოკუმენტური ფილმის ჩვენება. კვირეული 5 ივლისს დასრულდება ღირსების მარშით, რომლის მთავარი თემა არის სოლიდარობა. ჰეშტეგი კი სოლიდარობისთვის. ბრძოლა და თემაზე აქტივისტი ბექა გაბადაძე გვესაუბრება. გარდა ამისა, თემატურ ვიდეოს ნახავთ, სადაც ნათია ხარატი თანადგომას ბათუმის ხელმძღვანელი გვესაუბრება LGBTQI თემის მიმართ არსებული სტიგმის, წინასწარ განწყობების და ბარიერების შესახებ. სასამართლო სისტემის რეფორმაზე ვისაუბრებთ იუსტიციის უმაღლესი საბჭოს ყოფილ არამოსამართლე წევრთან ნაზი ჯანეზაშვილთან ერთად. შეგახსენებთ, საქართველოს იუსტიციის უმაღლესი საბჭო აგრძელებს საქართველოს უზენაესი სასამართლოს მოსამართლეობის კანდიდატებთან გასაუბრებას, მიუხედავად კრიტიკული განცხადებებისა, ელჩების გაფრთხილებისა და ასევე შარლ მიშელის დოკუმენტში ამბიციური სასამართლო რეფორმის ჩანაწერისა. არჩევნების ისტორია აჭარაში. ამ წინგზე საარჩევნო უფლებების მინიჭების პროცესზე, საარჩევნო უფლებების მინიჭების თავისებურებებსა და ზოგად ტენდენციებზე ისტორიკოსი ირაკლი ირემაძე მოგვიყვება. მუსიკოსი და აქტივისტი ალბერტ არაქელოვი კი ისაუბრებს სოციალური პროტესტისა და ხელოვნების ურთიერთმიმართებასა და პროტესტების დროს საერთო იდეის ქვეშ გაერთიანების მნიშვნელობაზე. ახლა კი მარიამ, დაუბრუნდეთ პირველ ჰეშტეგს. დაუბრუნდეთ პირველ ჰეშტეგს. ღირსების მარში სოლიდარობისთვის თბილისში დღეს პრაიდ კვირეული დაიწყო. კვირეულის ფარგლებში დაგეგმილია სხვადასხვა ღონისძიება, მათ შორის მუსიკალური ფესტივალი, დოკუმენტური ფილმის ჩვენება. კვირეული 5 ივლისს დასრულდება ღირსების მარშით, რომლის მთავარი თემა არის სოლიდარობა, ჰეშტეგი კი სოლიდარობისთვის. კვირეულის დაანონსების პარალელურად გააქტიურდნენ ჰომოფობიური ძალადობრივი ჯგუფები, რომლებიც თავდაპირველად ღონისძიების გაუქმებას ითხოვდნენ, შემდგომ კი კვირეულის ფარგლებში ხელისშემშლელი აქტივობების შესახებ არცელებდნენ განცხადებას. ხელისუფლება ღიად ამბობს, რომ მიზანშეწონილად არ მიიჩნევს ღირსების მარშის ჩატარებას სრული კონტექსტის გათვალისწინებით. პოლიტიკოსების ნაწილი ოპოზიციიდან ფიქრობს, რომ ღირსების მარშის უსაფრთხოებისთვის მაღალი თანამდებობის პირების მხრიდან ღია მხარდამჭერა მნიშვნელოვანი იქნება. დღეს ასევე პარლამენტში საუბრობდნენ შინაგან საქმეთა მინისტრის პირად პასუხისმგებლობაზე პრაიდის უსაფრთხოებაზე. ნათია ხარატი თანადგომას ბათუმის ხელმძღვანელი გვესაუბრება LGBTQI თემის მიმართ არსებული სტიგმების, წინასწარ განწყობებისა და ბარიერების შესახებ და ამის შემდეგ საუბარს თემაზე ბექა გაბადაძესთან ერთად განვაგრძობთ. ანონიმურობა ძველი ლათინური ტერმინიდან მოდის და ნიშნავს, რომ უნდა შევინახოთ სრულიად უცნობად იმ ადამიანის პიროვნება, რომელიც მოდის ჩვენთან სხვადასხვა კონსულტაციის მისაღებად, ტესტირებისთვის თუ ასე შემდეგ. ჩვენ, როგორც არასამთავრობო ორგანიზაციას, გვაქვს იმის ფუფუნება, რომ მივიღოთ ესე ხალხი და დავეხმაროთ მათ. მეოცე საუკუნის ბოლოს, როდესაც HIV ინფექცია გაჩნდა ევროპაშიც და ამერიკაშიც, ხშირად იხენებდნენ ამ ტექნიკას, რათა ადამიანებისთვის მოეზიდა და წაეხალისებინა ტესტირებაზე მისვლის შანსი. როგორც მოგახსენებთ, სხვადასხვა დაავადება, სხვადასხვა ჯგუფები არის ძალიან მაღალი სტიგმის ქვეშ და ეს სტიგმა ძალიან გუნავს სრულიად. განსაკუთრებით ეს იგრძნობა იმ მაღალი რისკ ჯგუფებისთვის, სანაც ვისანაც ჩვენ მუშაობთ. დაავადებიდან გამომდინარე ადამიანზე წარმოდგან მისი უმცირესობის მიმართ მიკუთვნებულობაზე ამ ადამიანის შესახებ უკვე აზრი აქვს ჩამოყალიბებული, გამზადებული, რაღაცა ჩარჩოებში მოქცეული და მხოლოდ იმით საზღვრავენ. ჩემი აზრით ეს არის ყველაზე დიდი უმეცრების პირველადი ნიშანი. დაავადებების ეშინოდათ მაშინ, როდესაც არ იცოდნენ ეს დაავადება რას იწვევდა, როგორ გადადიოდა, რატომ იყო ამ, რა იყო ამის მიზეზი, ადამიანის პიროვნულ ცვლილებას როგორ იწვევდა და ეს ყველაფერი ხდებოდა შუა საუკუნეებში. და იმ დროს, როდესაც არ იყო განვითარებული ზოგადად არც მედიცინა და არც განათლება არ ქონდა, მეცნიერებები არ არსებობდა. თუ შენ რაღაცა განსხვავებულობა გახასიათებს, ეს არ ნიშნავს, რომ ყველა მე უნდა მიყუროს, ან გამკიცხოს, ან შემიცოდოს. არც ერთს მივემხრობე, არც მეორეს. სამწუხაროდ პანდემიაში ძალიან ბევრმა დაკარგა სამსახური და მათ შორის იყვნენ ჩვენი ჯგუფების ქვიარ ადამიანები, ვისანაც ჩვენ მუშაობთ და ჩვენ ასევე მუშაობთ კომერციულ სექსის მუშაკებთან. არა და ეს ხალხი თავისი მუშაობით არჩენს ოჯახებს და საკმაოდ ხშირად მრავალრიცხოვანს. უმრავლესობა არის გაშორებული, ყავს დედა და მამას არჩენი და დამატებით შვილების არჩენი, სახაცა ფულს აგზავნიან, ქირით ცხოვრობენ, ასევე დაიკეტა რესტორნები, კაფე, ბარები და ბევრი მსგავს სასტუმრო და მსგავსი სერვისის მომსახურებები, სახაცა დარბაზები სხვადასხვა. შესაბამისად ეს ადამიანები
კიდევ ერთი დიდი ფენა, რომელიც დარჩა უმუშევარი. Და პლუს კიდე ამ ადამიანებს ხმამაღლა თქმის, ამ პრობლემის ხმამაღლა იდენტიფიცირების ძალიან რთული რაღაცა წინაღობები უდგათ ამასთან მიმართებაში. თვითონა ეს პანდემიის პრობლემა ყველაზე აისახა, მაგრამ განსაკუთრებით აისახა იმ ადამიანებზე, ვისაც სპეციფიური სამუშაო აქვს, როგორც კი თავიანთ იდენტობას გამჟღავნებენ, ეგრევე იბლოკება ყველა სახის სამსახური მათ წინაშე. ხელისუფლებასთან მიმართებაში ბევრი რამე არ შეცვლილა, გარდა იმისა, რომ აი რაღაცა მაგალითად ძალიან ტრაბახობდა ეს ხელისუფლება, რომ მივიდა, რომ მოვიდა, რომ მიიღეს ანტიდისკრიმინაციული კანონი და მართლაც ყველა ძალიან გაგვიხარდა. მაგრამ ამის საპირწონედ რატომ ვუგრძალავთ, რატომ ვურჩევთ, რომ არ არის ამის დრო? კი, მესმის ძალადობისგან ვიცავთ, მაგრამ შვილს უთხრა, რომ იცი რა შვილო, გარეთ არ გახვიდე, მე დღეს ვერ დაგიცავ და იქ რაღაცა მგელია და ის მგელი შენ შეგჭამს და ამიტომ შენ გარეთ არ უნდა გახვიდე. მაშინ რატო ხარ მშობელი, თუ შენ შვილს ვერ დაიცავ ამ ელემენტარულ რაღაცა? შენ ხარ სახელმწიფო, შენ გაქვს ძალაუფლება და შენ არ შეგიძლია დაიცვა უმცირესობა, ხო? ანუ ადამიანები, ვინც არის მცირე რაოდენობით, რომლებიც არც არ შავენ, უბრალოდ თავიანთი თავის ჩვენება უნდათ. და რა შეიძლება ამით, რომ თავიანთი თავი აჩვენონ? ვის რა დაუშავდება? ნახეთ, რამდენი ადამიანი გალახეს ქუჩაში. ნახეთ, რამდენი ადამიანი გახდა მკვლელობის მსხვერპლი და სახში შეუვარდნენ. ზუსტადაც ამას წინათ გადაცემა შევესწარი, სადაც საუბრობდნენ, რომ ვინ უვარდება სახში, ზუსტადაც სახში უვარდებიან. ზუსტადაც ქუჩაში თავს ესხმიან. ეზღუდება სერვისები, ეზღუდება თვითგამოხატვის უფლება. იწვევს ეს უფრო მეტ ჩაკეტილობას და ჩაკეტილობა არავისთვის კარგი არ არის. აგრესია და ძალადობა ბადებს აგრესიას და ძალადობას. პანდემიამ ძალიან დიდი ზიანი მიაყენა ჩვენს ქვეყანას, განსაკუთრებით დამძიმდა სხვადასხვა სოციალური ჯგუფის წევრების მდგომარეობა, მათ შორის LGBTQ+ თემის წევრებს მოხვდათ მძიმე პერიოდის გამოვლა, სხვადასხვა ეკონომიკური სოციალური სახის სიძნელეებთან შეჭიდება და ბრძოლა ფიზიკური გადარჩენისთვის. როგორც ამ თემაზე, ასევე კონკრეტულად პრაიდის კვირეულის თემაზე გვესაუბრება ჩვენი შემდეგი სტუმარი, სკაიპით შემოგვიერთდება სამოქალაქო აქტივისტი ბექა გაბადაძე. ბექა, მოგესალმებით, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. გამარჯობა, მოგესალმებით. ბექა, საღამშვიდობისა, მადლობა კიდევ ერთხელ ჩვენთან სტუმრობისთვის. პირველი კითხვა თქვენთან გვინდა დავიწყოთ თვითონ ამ თარიღების შესახებ, რომელიც ერთგვარი თქვა ყველაზე მეტად განხილვადი თარიღებია, ხო? 17 მაისი და ახლა უკვე ივლისის საწყისი პერიოდი. პანდემიის გათვალისწინებით ესეთი თარიღები გვაქვს და ერთგვარ საჭიდაოდ იქცა, შეიძლება ითქვას, ეს თარიღები. მართველი პარტია და მისი წარმომადგენლები საუბრობენ თვითონ აღნიშნული თქვათ მარშის ჩატარების მიზანშეწონილებაზე და ამის პარალელურად ისინი ამბობენ, რომ შესაძლებელი გახდება ძალადობრივი ჯგუფების მხრიდან გააქტიურება, როდესაც მართველი პარტია მისი წარმომადგენელი ასეთი ვთქვათ კონტექსტით, ასეთი ვთქვათ მესიჯებით საუბრობენ, რა ტიპის სახელმწიფოსთან გვაქვს საუბარი და როგორი არის თუ არა ადეკვატური მსგავსი ტიპის განცხადებები? პრინციპში მართველი პარტიის მხრიდან ვთქვათ ესეთი განცხადებები ბუნებრივია, მიუღებელია, განსაკუთრებით იმ კონტექსტში, როდესაც განსაკუთრებით აქტიურობენ ულტრამემარჯვენე სიძულვილის ჯგუფები. მე ვისურვებდი, რომ მათი რიტორიკა იყოს სწორედ იმისკენ მიმართული, რომ თუნდაც ის ჯგუფი, რომელიც დღეს LGBT უფლებების დაცვის სახელით გამოდის და ცდილობს პრაიდის ორგანიზებას, ეს ადამიანები უნდა იყოს დაცული. და ეს განცხადებები ზრდის თქვათ უსაფრთხოების გამოწვევებს ამ ადამიანებისთვის, იმიტომ რომ ეს არ არის მესიჯი ამ ულტრამემარჯვენე ჯგუფების მიმართ, რომ მათ შეწყვიტონ ეს ძალადობა. და ჩვენ ვიცით, რომ ეს ულტრამემარჯვენე ჯგუფები ბოლო პერიოდში, ბოლო 5 წელში განსაკუთრებით ძლიერები არიან, გააქტიურდნენ და ბუნებრივია ეს განცხადებები ხელს უწყობს მათ აქტიურობასაც. განსხვავებით
ამ განცხადებებისგან ჩვენ მოვისმინეთ დღეს ძალიან კარგი განცხადება საქართველოს პრეზიდენტისა, რომელმაც პრინციპში, როგორც თვითონ განაცხადა, გარანტმა საქართველოს კონსტიტუციისა თქვა, რომ ყველა ადამიანს აქვს გამოხატვის შეკრების თავისუფლება და ბუნებრივია ის მხარს დაუჭერს სწორედ აი ამ შეკრების თავისუფლების განხორციელებას, ხო? ბექა, ერთი სკრუ ძალიან მნიშვნელოვანია პოლიტიკური ნების არსებობა და ასევე უსაფრთხოების უზრუნველყოფის პასუხისმგებლობის გააზრება და სისრულეში მოყვანა. მეორე მხრივ, ასევე ძალიან ბევრია სტიგმა, სტერეოტიპი და გარკვეულად დამახინჯებული ინფორმაცია თუ რას ემსახურება, ასე ვთქვათ, როგორც პრაიდის კვირეული, ასევე ღირსების მარში. აი თქვენთან ერთად კიდევ ერთხელ რომ გაგვიზიაროთ ამ კვირეულის მნიშვნელობა და ზოგადად ღირსების მარში რას ის ახავს მიზნად და რა არის ასე ვთქვათ მთავარი რომ გადაწყდა ჩატარებულიყო. პრინციპში პრაიდი და ღირსების მარში ზოგადად ამ მიმართებით ლგბტ უფლებებისთვის ბრძოლის ერთ-ერთი ინსტრუმენტია, ეს არ არის ერთადერთი ინსტრუმენტი, თუმცა როგორც ჩანს ჩვენ საზოგადოებაში იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენი საზოგადოება კარნავალურ საჯარო გამოსვლებს ნაკლებად იცნობს, ჩვენ ძირითადად რელიგიური დღესასწაულები გვაქვს ქვეყანაში, ბუნებრივია ეს ეკლექტიკური დამოკიდებულება არსებობს ამ პრაიდის კვირეულებთან დაკავშირებით, თუმცა ეს არის ინსტრუმენტი, რომ სხვადასხვა საკითხი, რომელიც ლგბტ ადამიანებს აწუხებს, შემოიტანო დღის წესრიგში. ნუ ბუნებრივია, არსებობს სხვა ინსტრუმენტებიც, ვთქვათ, ხილვადობის თუ კონკრეტული საქმიანობის სხვა ინსტრუმენტები, რომლითაც ხდება თანასწორობის მიღწევა, მაგრამ კონკრეტულად თბილისი პრაიდის შემთხვევაში, რომლებიც ამ წუთებში სწორედ მართავენ ღონისძიებას, რომლის წინაშე შეკრებილები არიან ультраმემარჯვენე ჯგუფები, ეს ჯგუფი მიიჩნევს, რომ სწორედ ეს გზა არის ის, რაც საზოგადოებაში დაძლევს ჰომოფობიას და პრინციპში პრაიდის ისტორიაც თავისი არსით იმ ქვეყნებში, სადაც ეს ავთენტური მოვლენა სწორედ მომდინარეობს, სწორედ აი ბრძოლის გამოცდილებიდან, იმიტომ რომ დიდი ხნის განმავლობაში ადამიანებს უარსებობდნენ, რიყავდნენ, ძალადობდნენ და ბუნებრივია მათ მოახერხეს გაერთიანება და ამ ფორმით დაიწყეს ბრძოლა საკუთარი უფლებებისთვის. უნდა ვთქვათ, რომ რახან ეს ავთენტური მოვლენა ქართული სინამდვილისთვის არ არის, ბუნებრივია იწვევს გარკვეულ გაღიზიანებას, მაგრამ არა იმ ტიპის გაღიზიანებას ჩემი ღმერთმენით, რომელიც არის სწორედ ამ ультраმემარჯვენე ჯგუფებში, რომლებიც განსაკუთრებული სიძულვით იქცევიან და პრინციპში ასე ქართული საზოგადოება ჩემი ღმერთმენით არ ფიქრობს, ესენი არიან უბრალოდ გარკვეულ კონიქტურას და გარკვეულ პოლიტიკურ ძალებს დაქვემდებარებული ჯგუფები, რომლებიც საშიში არიან საზოგადოებისთვის, იმიტომ რომ ისინი ძალიან ხშირად გამოყენებული არიან სხვადასხვა პროტესტების წინააღმდეგ და პრინციპში სახელმწიფოს მოვალეობა ამ შემთხვევაში არის, რომ აღკვეთოს მათ მხრიდან წარმოსული ყოველგვარი ძალადობა, ის ძალადობა მათ შორის, რომელიც ამ წუთებში არის სწორედ ხიდის მიმდებარე ტერიტორიაზე, სადაც ეს ღონისძიება იმართება. დიახ, ბექა, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხი არის ასევე ისიც, რომ მსგავსი ტიპის საჯარო სივრცეს გულისხმობ, მე საჯარო სივრცეში საკუთარი თავის პიროვნულობის ხო გამოხატულება მნიშვნელოვანი ერთ-ერთი მთავარი ღირებულებაა და უფლებაა, თუმცა შეიძლება თუ არა უფრო მძიმე პრობლემებზე და უფრო ვთქვათ რთულ პრობლემებზე საუბარი, რომლის წინაშეც თემის წევრებით განა დღეს ჩვენ სახელმწიფოში. კი, სწორედ ამას ვამბობდი, როდესაც გულისხმობდი იმას, რომ თქვათ პრაიდი როგორც ინსტრუმენტი არის ერთ-ერთი და როდესაც ჩვენ საუბრობთ იმ ქვეყანაში, პრინციპში ყველა ჯგუფს ეხება ეს ეკონომიკური პრობლემები, ჯანმრთელობასთან დაკავშირებული პრობლემები თუ სხვა პრობლემები, იგივე უსახკარობა, მაგრამ ამ ჯგუფს აქვს გარკვეული სპეციფიკა, იქიდან გამომდინარე, რომ ძალადობის გამოცდილება, რომელიც შეიძლება ლესბოსელ გეი, ბისექსუალ ადამიანებს
ადამიანებს კონტექსტს, უბიძგებს ამ ადამიანებს იმისკენ, რომ შეექმნათ მეტი პრობლემა, უსახკარობასთან დაკავშირებული პრობლემები, მაშინ განსაკუთრებით, როდესაც თქვათ ჰომოფობიას გარიდებულნი, თქვათ რეგიონებიდან ისინი ჩადიან დიდ ქალაქებში, აქ ხშირად სწორედ ხდებიან ძიმე სამუშაო პირობების და უსახკარობის წინაშე აღმოჩნდებიან, ხო? განსაკუთრებით პანდემიის დროს, როდესაც ეგრეთ წოდებული ეს სერვისის სფეროში არსებული ადგილები გაქრა, პრაქტიკულად ლგბტ ორგანიზაციები და სათემო ორგანიზაციები გადავედით სწორედ ამ ჰუმანიტარული დახმარების საქმიანობებზე, იმიტომ რომ იმდენად მძიმე იყო ის ყოფა, რომელშიდაც ამ პერიოდში სწორედ ლგბტ ადამიანები, განსაკუთრებით ტრანსგენდერი ქალები აღმოჩნდნენ, პრაქტიკულად სახელმწიფოსთან მიმართებით არ იყო რაიმე, ვთქვათ, პოზიტიური ვალდებულებები შესრულებული, შესაბამისად ჩვენ მოგვიწია სწორედ რეაგირება ამ ყველაფერზე. მე ვიტყოდი, რომ სწორედ როცა საუბრობთ ლგბტ პრობლემებზე, პირველ რიგში ალბათ უსახკარობის თემატიკა, ღირსეული სამუშაო ადგილების პოლიტიკა და ამ სამუშაო ადგილებზე, ვთქვათ, დისკრიმინაციის დაუშვებლობა, ასევე იგივე ძალადობის შეკავება არის ის ძირითადი საკითხები, რომლის წინაშედაც დღეს ლგბტ ადამიანები არიან. დიახ, ბექა, თუმცა ხშირად ეს პრობლემები არ არის ისეთი ნათელი და ხილვადი, როგორიც საჭიროა და არ არის შესაბამისად ყურადღების ცენტრში. სამწუხაროდ, ასევე ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია ერთგვარი დანაწევრების პოლიტიკა სხვადასხვა სოციალური ჯგუფების მიმართ, რომელსაც შეიძლება ითქვას, რომ ხელისუფლების მოქმედებებშიც გამოისახება ყოველივე. თქვენი აზრით, ვის აძლევს ხელს მსგავსი ვითარება, როდესაც ასე ვთქვათ, ერთიანი პრობლემები აღარ არის ხილვადი და ძირითადად მუშაობა მიმდინარეობს იმაზე, რომ სოციალური დანაწევრება მოხდეს სხვადასხვა ჯგუფის პრობლემების მიხედვით. ხო, საინტერესო შეკითხვა. ჩემი აზრით, სწორედ ინტერსექციურობის გარეშე, ვთქვათ, ლგბტ ადამიანების პრობლემებზე საუბარი ცოტა ჩემთვის მიუღებელიც არის პრინციპში. სწორედ ლგბტ ადამიანები არიან სხვადასხვა სოციალური კლასის, სხვადასხვა რეგიონში მცხოვრებ ლგბტ ადამიანებს ან ცენტრში მცხოვრებ ლგბტ ადამიანებს სხვადასხვა პრობლემები აქვთ. დანაწევრება, როგორც თქვენ ახსენეთ, რამდენად ხვდები ეს მიემართება რაღაცა იმ კონტექსტებს, როდესაც თქვათ ხელისუფლება ცდილობს გარკვეულწილად, თქვათ, ეს გაშალოს, ხო, რაღაცა დაშალოს ეს პროტესტები. მე ვფიქრობ, რომ რეალურად საბოლოო ჯამში შეუძლებელია, როდესაც ჩვენ საუბრობთ, არ ვიცი, ხა მაგალითად უსახკარობაზე, როდესაც საუბრობთ, აქ არიან ადამიანები, რომლებმაც ძალიან ძიმედ, თქვათ, ვალებით თუ საბანკო პრობლემების გამო გაყიდეს, ან იძულებულნი გახდნენ დაეტოვებინა საკუთარი საცხოვრებლები, ხო? ერთის მხრივ ეს ადამიანები შეიძლება იყვნენ ჰეტერო ადამიანები, მაგრამ მეორე მხრივ არიან ადამიანები, რომლებიც სახლში ვერ ბრუნდებიან იმის გამო, რომ იქ მათზე ძალადობა არის და შეუძლებელია კიდე, ვთქვათ, ასევე მათთვის სახლის შეძენა, ხო, პირობითად. ანუ ძალიან ბევრი საერთო აქვს რეალობაში ამ ჯგუფებს. სოციალური პრობლემები ყველას აწუხებს, მაგრამ განსაკუთრებული მოწყობა აქვს გარკვეულ ჯგუფებს და ამ ერთიანი გამერთიანებელი პოლიტიკის და ამ გადაკვეთის ხაზების ძიების გარეშე ძალიან რთული იქნება. ეხა მარტო ლგბტ თემა ან მარტო, ვთქვათ, საბანკო ბანკების მიერ დაზარებულ ადამიანებმა რაიმეს მიაღწიონ. ჩვენ დავიყოთ სოლიდარულები და მე მგონია, რომ ან ერთ-ერთი რაც მომწონს, მე პაკრიტიკებდი მათ შორის მარშს და პრაიდის კვირაულს, მაგრამ ერთ-ერთი რაც ძალიან მომწონს ამ კვირაულის კონტექსტში არის სწორედ ეს სოლიდარობის თემა, რომ აქ არის ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი საკითხი, რომელსაც სხვადასხვა სოციალური ჯგუფს აწუხებს და ეს საკითხები ანუ საჭიროებს მართლა სოლიდარობას, იმიტომ რომ ამის გარეშე შეუძლებელია მოგვარდეს ის პრობლემები, რომლებიც ჩვენ გვაქვს, ხო?
Тех, бека, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხი ასევე არის, რომ ზოგადად სექსუალური მცირესობის შესახებ საკითხი, რატომ უღას ბოლო პერიოდში თქვა განიხილება და არა მხოლოდ ბოლო პერიოდში განიხილება, როგორც ეროვნული იდენტობის და ღირებულებების მიმართულებით, თქვა, წინააღმდეგ მიმართული საკითხი. რატომ კონსტრუირდა ეს ყველაფერი ამგვარად, რა მოიტანა და რა უწყობს ხელს, რომ მსგავსი ტიპის წარმოდგენები დამკვიდრდეს საზოგადოების თითოეულ წევრში? ხო, ანუ პირველ რიგში ალბათ რამაც ეს მოიტანა ეს არის, რომ ჩვენს ქვეყანაში არ არსებობს სექსუალობაზე ყოვლისმომცველი განათლება და განათლების ნაკლებობა ბუნებრივია იწვევს ამ გაუგებრობებს, მითებს და ასე შემდეგ. მეორე მხრივ ჩვენ უნდა ვაღიაროთ, რომ არსებული სისტემები, რომლებიც გვაქვს, ხო, მიუხედავად იმისა, რომ თქვა საუბრობ ძალიან დიდი ხანია თანასწორობის შესახებ, დისკრიმინაციის დაუშვებლობის შესახებ, მოკლედ ეს ჩაგვრები ბუნებრივად არსებობს, საუკუნეების განმავლობაში არსებობდა და თქვა სხვადასხვა აქტივიზმი, ფემინისტური აქტივობები თუ სხვა აქტივობები ცდილობდა, რომ რაღაცნაირად შეერბილებინა ან შეეცვალა ეს ჩაგვრის სისტემები, მაგრამ ჩვენი ტიპის ქვეყნებში ეს სისტემები ისევ საკმაოდ ძლიერია და პრინციპში ვერც დავასახელებ ჩვენ ალბათ ისეთ ქვეყანას მსოფლიოში, სადაც ჰომოფობიური ჩაგვრას შეიძლება აცდეს ადამიანი, მაგრამ აქ არის ბუნებრივია ხარისხზე, ხო, საუბარი. იქ ქვეყნებში თქვათ ეს საკითხები გადააზრებულია და თქვათ სექსუალობაზე განათლება ადამიანებს გააჩნიათ, მაგრამ საქართველოში ამას ხელი არ მიუწვდებათ და შესაბამისად ეს იწვევს ძალიან ბევრ საკითხს. ეხა ультрамემარჯვენე ჯგუფებს, რომ მუდმივად ამ იდენტობის თემები შემოაქვთ დღესდღეობით, ეს დამოკიდებულია იმაზე, რომ მათ ასეთი დღესდღეობა აქვთ საერთოდ. ისინი თუ სხვა ქვეყნებში საუბრობენ მიგრანტების შესახებ, საუბრობენ თქვათ ზოგიერთ ქვეყანაში რელიგიური უმცირესობების შესახებ, საქართველოში ლგბტ ადამიანები არიან სწორედ მათი, ასე ვთქვათ, საკითხი და განტევების ვაცად აქცევენ ლგბტ ადამიანებს, ხო, აი როგორც გაფუჭებული საათი დღეში ორჯერ სწორ დროს აჩვენებს, ასე აკეთებენ ისინიც, ხო, ვინ არიან ამ ჯგუფის წევრები ხშირად მე არ საუბრობ რაღაცა იმ ლიდერ ადამიანებზე, რომლებიც გარკვეული ანაზღაურებას იღებენ და გარკვეული პოლიტიკური ძალების დაქვემდებარებაში არიან, მაგრამ ჩვეულებრივი ახალგაზრდები ამ ჯგუფებს იმიტომ უერთდებიან, რომ რეალობაში ჩვენ გვაქვს ძალიან ბევრი სოციალური პრობლემა რეგიონებშიდაც და ცენტრშიდაც, ჩვენ გვაქვს საოცარი უთანასწორობა ამავდროულად, როდესაც არ არის, ვთქვათ, გართობის, განათლების ადეკვატური შესაძლებლობები და ვიღაცა გეუბნება, რომ აი შენი პრობლემა დღეს არის, რომ ადამიანები არსებობენ, ბუნებრივია შენი პრობლემების, ესე რომ ვთქვათ, გადაწყვეტას ხედავ იმაში, რომ ვიღაცას ცემო და ვთქვათ, იძალადო და სიძულვის ენა გამოიყენო და ასე შემდეგ. ამდენად მე ვფიქრობ, რომ აი ეს ერთიანობაში დაკავშირებულია სწორედ აი ამ განათლებასთან პირველ რიგში, იმიტომ რომ თუ სკოლაში სექსუალობაზე განათლება იქნება, ეს ძალიან ბევრი პრობლემა მოგვარდება ჩვენ საზოგადოებაში და ეს ჩატეხილი ხიდები, რომლებსაც სპეციალურად ვიღაცები უფრო და უფრო ტეხავენ, აღდგება და ჩვენი საზოგადოება იქნება მშვიდობიანი საზოგადოება. დიახ, ბექა, დიდი მადლობა. ერთიანი და მშვიდობიანი საზოგადოება, სწორედ ეს არის გადამწყვეტი და ძალიან მნიშვნელოვანი ბრძოლა წარმოული უფლებების მოპოვებისთვის. ვესაუბრებოდით თემაზე სამოქალაქო აქტივისტ ბექა გადაბაძეს. გაბადაძეს უკეთრავ. ბექას მშვიდობებით და მერე ჩვენ შემდეგ ჰეშტეგზე უნდა გადავიდეთ. ჩვენი შემდეგ ჰეშტეგი საქართველოსში არჩევნების ჩატარების გამოცდილებას და ისტორიულ ქრონიკებს ეხება არჩევნების ისტორია აჭარაში. ამ წიგნზე საარჩევნო უფლებების მინიჭების პროცესზე, საარჩევნო უფლებების მინიჭების თავისებურებებსა და ზოგადად ტენდენციებზე ისტორიკოსი ირაკლი ირემაძე მოგვიყვება ჩვენს ვიდეოში. წიგნის არჩევნების ისტორია აჭარაში ფაქტობრივად შეიქმნა აჭარის უმაღლესი საარჩევნო კომისიის ინიციატივით. ისტორია იწყება ძირითადად მაინც ბათუმის ქალაქის მოსახლეობის მოთხოვნით, რომლებიც თხოვენ იმპერატორს, რომ მიანიჭოს თვითმმართველობა ქალაქ ბათუმს. ეს არის 1880-იანი წლების შუა პერიოდი და შემდეგ ფაქტობრივად გრძელდება 1888 წლის ქალაქის პირველი არჩევნებით, ბათუმის ქალაქის პირველი არჩევნებით და წიგნის პირველი ნაწილი 1888 წლიდან 1920 წლამდე, ეს არის ძირითადად ბათუმის ქალაქის არჩევნები. ეს იყო ერთადერთი არჩევითი ორგანო მაშინდელ, ასე ვთქვათ, ბათუმის ოლქში,
დღევანდელ ასე ვთქვათ აჭარის ავტონომურ რესპუბლიკაში და ამ წიგნით მოქალაქეებს შეუძლიათ გაეცნოთ თუ როგორ ვითარდებოდა არჩევნების ასე ვთქვათ საარჩევნო უფლებების მინიჭების პროცესი, როგორ ვითარდებოდა ზოგადად არჩევნები, როგორ ვითარდებოდა არჩევითი ორგანო თვითონ, ასე ვთქვათ ქალაქის საბჭო, მაშინდელი ქალაქის საბჭო, როგორი იყო ასე ვთქვათ სეგრეგაციული მიდგომა იყო რუსეთის იმპერიაში, როგორი იყო შეზღუდული, იმიტომ რომ 1915 წლის ჩათვლით ფაქტობრივად 17 წლამდე მოქმედებდა სხვადასხვა შემზღუდავი კანონები, რომლითაც მხოლოდ მოქალაქეების 1%-საც კი არ ეძლეოდა ხელმისაწვდომის უფლება. პირველ არჩევნებში 1800-იან და 1900-იან წლების ვთქვათ მიჯნაზე ძირითადად მონაწილეობდა ქალაქის ყველაზე მდიდარი ფენა, ქალაქის მიწათმფლობელები, ვაჭრები, ის ადამიანები, ვინც სამრეწველო ობიექტებს ფლობდნენ ქალაქში და ასევე რუსეთის საიმპერიო ხელისუფლების ადმინისტრაციული და სამხედრო მოხელეები. ანუ დანარჩენი მოქალაქეები, მოქალაქეების აბსოლუტური უმრავლესობა, როგორც ვთქვით, 99% გარიყული იყო მთლიანად საარჩევნო პროცესიდან და მთლიანად ქალაქის საქმიანობიდან. არჩევნებში მოთხრობილია 98 წლის შემდეგ ყველა საქალაქო არჩევნების, ასე ვთქვათ, ისტორია 1920 წლამდე. მათი შემადგენლობა, რა ტიპის, ასე ვთქვათ, ხმოსნებს ირჩევდნენ, როგორ ირჩევდნენ, როგორ ხდებოდა ეს არჩევნები, იმიტომ რომ დღევანდელი არჩევნებიდან განსხვავებით ბევრად სხვა ტიპის არჩევნები იყო, ეს იყო შედარებით ღია არჩევნები, კენჭების, შავი და თეთრი კენჭების ჩაყრის კუთხით. აქ არის ისტორია თუ როგორ ირჩევდა ბათუმი პირველად ქალაქის თავს, იმიტომ რომ 1888-დან 94 წლამდე ბათუმს არ მიენიჭა უფლება, რომ აერჩია ქალაქის თავი, ანუ ქალაქის ყველაზე გავლენიანი, ასე ვთქვათ, პირი, და მხოლოდ 94 წლიდან მიენიჭა 1888 წლიდან ქალაქის თავის არჩევის უფლება. ამ წიგში ჩანს ასევე ბათუმის ძალიან, ასე ვთქვათ, დემოგრაფიული სიჭრელე, იმიტომ რომ ეს სიჭრელე აისახებოდა საბოლოოდ ქალაქის საბჭოს შემადგენლობაში, ქალაქის, ასე ვთქვათ, ამომრჩეველთა ეთნიკურ შემადგენლობაში. აქ საბჭოში, ქალაქის საბჭოში თითქმის მუდმივად იყვნენ სომხები, ქართველებთან ერთად სომხები, რუსები, პოლონელები, ბერძნები, ასევე იყვნენ, თქვათ, გერმანელები, სხვადასხვა დროს, სხვადასხვა შეზღუდვების არარსებობის პირობებში იყვნენ ებრაელები, რადგანაც ებრაელთა მიმართ საკონტ კაცრი იყო რუსეთის იმპერია და გარკვეული პერიოდი ებრაელებს ჩამოართვეს ხმისმიცემის უფლება. და ამავე წიგში არის უკვე 1917 და 1920 წლის არჩევნების ისტორია, რომელიც უფრო გვიყვება თუ როგორ ხდება დემოკრატიული არჩევნების დამკვიდრება, როგორ იღებს ქალაქის ყველა მოქალაქე განურჩევლა თავისი ეროვნებისას, ქესისა, სოციალური წარმომავლობისა. 1917 წლიდან ფაქტობრივად ყველა მოქალაქე 20 წლიდან მიენიჭა ხმისმიცემის უფლება და უკვე პარტიები ჩდებიან. თუ მანამდე 1917 წლამდე გარიყული იყვნენ პარტიები, როგორც სტრუქტურულებული ორგანოები, ასე ვთქვათ, არჩევნებიდან და დამოუკიდებელი კანდიდატები იღებდნენ მონაწილეობას, აქ უკვე ჩდება ერთის ხრის საყოველთაო არჩევნები, ჩდებიან პარტიები და კლასიკური გაგებით, ასე ვთქვათ, დემოკრატიული არჩევნები იმართება. განსაკუთრებით გამოსარჩევი იყო 1917 წლის არჩევნები, რომელიც ერთ-ერთ ყველაზე დემოკრატიულ არჩევნებად ითვლებოდა და ამ არჩევნებმა ფაქტობრივად მოქცა უკვე ძალიან ჭრელი და მრავალპარტიული, ასე ვთქვათ, ქალაქის საბჭო. წიგნის ეს პირველი ნაწილი მაინც არის ქალაქის არჩევნების ისტორია, ბათუმის ქალაქის არჩევნების ისტორია, ხოლო მეორე ნაწილი ეს არის უკვე 90-იანი წლების მეორე დამოუკიდებლობის, მეორე რესპუბლიკის ისტორია, რომელიც საკმაოდ რთული იყო, საკმაოდ პრობლემური იყო, აი განსაკუთრებით აჭარაში, როცა ცალკე, ვთქვათ, განსხვავებით დანარჩენი საქართველოსგან, უფრო მძიმე ვითარება იყო დემოკრატიის თვალსაზრისით, უფრო მძიმე იყო, ასე ვთქვათ, კაფეოდ იყო გამოხატული ავტორიტარული მიმართულებები, განსაკუთრებით აბაშიძის ხელისუფლების დროს კაფეოდ ჩანდა და ეს მეორე ნაწილი მოიცავს უკვე 2016 წლამდე არჩევნების ისტორიას, ძირითად დოკუმენტებს, ძირითად საარჩევნო პლაკატებს და სხვა შედეგებს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. წიგში ჩანს ასევე ამ ქალაქის თავების არჩევის საკითხი, როგორ ირჩევენ, თქვათ, ასათიანს, როგორ ირჩევენ ანდრონიკაშვილს, რა ძირითადი, ასე ვთქვათ, პრიორიტეტები აქვს მათ საარჩევნოდ, რა იდეებით გამოდიან და რას თავარია ყოველი ახალი არჩევნების შემდეგ, როგორ უცხადებენ მას დობას თავისი წარსული საქმიანობიდან გამომდინარე. წიგნი პრეზენტაციაზე დარიგდება, ასევე გამოქვეყნდება მისი ონლაინ, ასე ვთქვათ, ვერსიაც უმაღლესი საარჩევნო კომისიის ვებგვერდზე და ასევე დარიგდება სხვადასხვა ბიბლიოთეკებში აჭარაში და ზოგადად საქართველოში. სასამართლო სისტემის რეფორმაზე უნდა ვისაუბროთ. სახალხო დამცველის აპარატმა რამდენიმე დღის წინ გავრცელა
განცხადება, რომ არ მიიღებს მონაწილეობას პარლამენტში უზენაესი სასამართლოს მოსამართლეობის კანდიდატების მოსმენაში სახალხო დამცველი, მიუხედავად ქვეყნის შიგნით ასევე გარეთ გაკეთებული მძაფრი შეფასებებისა. პროცესის მიმართ საქართველოს იუსტიციის უმაღლესი საბჭო აგრძელებს საქართველოს უზენაესი სასამართლოს მოსამართლეობის კანდიდატებთან გასაუბრებას. თემაზე საუბარს გავაგრძელებთ იუსტიციის უმაღლესი საბჭოს ყოფილი არამოსამართლე წევრთან, ნაზი ჯანაზაშვილთან ერთად, რომელიც რამდენიმე წუთში შემოგვიერთდება Skype-ით. Ეხ ჩვენ ნაზი რამდენიმე წუთში შემოგვიერთდება და ჩვენ საუბრობთ, ჩვენ ერთი ეთერი დაგვირთმია სასამართლოში და ზოგადად სასამართლო სისტემაში არჩევნების საკითხთან დაკავშირებით. როგორც ჩვენ ნახეთ, გავრცელდა როგორც კელი დეგანანმა ამერიკის შეერთებულ შტატების ელჩმაც დააფიქსა საკუთარი პოზიცია საერთო სასამართლოში მიმდინარე პროცესებთან დაკავშირებით. ასევე იყო არაერთი მნიშვნელოვანი გამოხმაურება და თავისთავად პასუხები იყო აქეთ მხარეს ჩვენ გვახსოვს მოსამართლეების მიერ გავრცელებული განცხადება, სადაც ისინი ამბობდნენ ერთგვარად თქო ხელმოწერების კი გავრცელებასთან დაკავშირებით, რომ ისინი არ უნდა ჩაერინონ ამ შემთხვევაში სასამართლოს დამოუკიდებლობაში და ასევე სუვერენიტეტშიც. ჩვენ თუმცა მნიშვნელოვანია დოკუმენტი 19 აპრილს გაფორმებული დოკუმენტი, სადაც არის ჩანაწერი ამბიციური სასამართლო რეფორმის შესახებ. სწორედ ნაზი ჯანაზაშვილთან იუსტიციის უმაღლესი საბჭოს ყოფილ არამოსამართლე წევრთან ერთად გავაგრძელებთ თემაზე საუბარს. მოგესალმებით ქალბატონ ნაზი, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. საღამშვიდობისა ჩვენ როგორც თქვით, პირველი საკითხი რაც გვაინტერესებს, ბოლო პერიოდის ამბები იქნება, ზოგადად რა პროცესს ვადევნებთ უზენაეს სასამართლოში მოსამართლეების არჩევა დანიშვნასთან დაკავშირებით და ასევე ვთქვათ აი ეს ამბიციური პუნქტის შესახებ, ვთქვათ იმ პუნქტის შესახებ, რომლის შესრულება ძალიან მნიშვნელოვანია, მართველი პარტიის მხრიდან გაკეთებული განცხადებები ადეკვატურია თუ არა და რა პროცესებს ხედავთ თითოეული ჩვენგანი, რაც შეეხება სამართლიან სასამართლოს. მადლობა გადაცემაში ჩართვისთვის. კიდევ ერთხელ მოგესალმებით. პროცესი, ასე კი ეს უზენაეს სასამართლოს კანდიდატების შეჩევა დაიწყო გასული წლის ოქტომბერ-ნოემბერში. ფაქტობრივად დასკვნით ეტაპზე გადავიდა ამ კონკურსით იუსტიციის უმაღლესი საბჭო უზენაეს სასამართლოს დაკომპლექტების თვალსაზრისით, ვინაიდან უზენაეს სასამართლოში 14 მოსამართლე ისედაც უკვე უადოა და საერთო ჯამში უნდა იყოს 28 მოსამართლე უზენაეს სასამართლოში. ამ მოსამართლეს არჩევს პარლამენტი, რომელიც უკვე წარედგინა და კიდევ ორ ადამიანს, რომელიც მოგვიანებით ალბათ წარედგინება საქართველოს პარლამენტს, გაჩნდება მხოლოდ ერთეული ადგილები უზენაეს სასამართლოში ვაკანტური მოსამართლის თანამდებობისა და მომავალ წლებში, აი დაახლოებით 10 წლების განმავლობაში კი შეუძლებელი იქნება, რომ სასამართლო სისტემა უზენაეს სასამართლოს გულისხმობ განახლდეს მნიშვნელოვნად, რადგან ზოგიერთი მაგალითად 2050 წლის ციკლითაც არის დანიშნული. რაც ახლა მიმდინარეობს, სამეტაპიანი იყო ეს პროცესი, ანუ სამი სხვადასხვა კონკურსი გამოცხადდა და იმიტომ პირველი 9 ვაკანსიაზე და პარლამენტს წარედგინა, მეორე ვაკანსია, მეორე კონკურსი 1 ვაკანსიაზე და ახლა ეს მიმდინარეობს ამის გასაუბრება და მესამე კიდევ 1 ვაკანსიაზე. წარმოიდგინეთ, აი დაახლოებით 8-9 თვე ეს კონკურსი მიმდინარეობს და მოკლედ აუცილებელია და საკმაოდ არასერიოზული დამოკიდებულება აქვს საბჭოს ამ ძალიან მნიშვნელოვანი პროცესის მიმართ. მხოლოდ ასე ვთქვათ, გამოსცემთ ნაბიჯებს, რომელიც პოლიტიკურ ხელისუფლებას კონკრეტულ დროში არ მისაღები ხელისუფლებისთვის და თვითონ აწყობს კლას. ამიტომაც გაიჭიმა ეს დროში იქ მიშელის დოკუმენტი სანამ შემუშავდებოდა კიდე უფრო მეტად გაჩერებული იყო საბჭო, რამაცნაირად ეს ყველაფერი ერთმანეთში ძალიან ემთხვა პოლიტიკური პროცესები და საბჭო საქმიანობა. ამიტომ ეს პროცესი არის პოლიტიზებული, იმიტომ რომ აუცილებლად დაუჭერს მხარს ქართულებმა იმ ხალხს, რომელსაც პლანი წარადგენს და პირიქით მერე როცა საჭირო იქნება პლანი უსრულებს, დავალებს ხელისუფლებას. დიახ, თქვენ წლებია უკვე საუბრობთ სასამართლო სისტემაში არსებული პრობლემების შესახებ, ნეპოტიზმის თუ კლანის მართველობის სხვადასხვა შემთხვევების შესახებ. თქვენი დაკვირვებით და შეფასებით, რა სახის რევიზია საჭირო მოსამართლეების არჩევის და დამტკიცების წესთან მიმართებით? თქვენი შეფასებით ასევე საინტერესოა, რომელი ნაწილია ყველაზე პრობლემური და რა კუთხით უნდა შეიცვალოს ის? დეპარტამენტში მაინც მინდა საკუთრო რომ რა თქმა უნდა საქართველოში არის გამოცდილი და საკმაოდ კვალიფიციური ღირსეული მოსამართლეები,
მაგრამ დიდი ნაწილი, რომელიც დაინიშნა ამფლების განმავლობაში მოსამართლის თანამდებობაზე უვადოდ, ვერ აკმაყოფილებს იმ კრიტერიუმებს, რომლებიც ამ თანამდებობაზე არიან დანიშნულები. მათი დიდი ნაწილი, რომ სასამართლოში მოსამართლის, ასე ვთქვათ, თანამდებობაზე შეირჩევა ადამიანი, რომელიც აკმაყოფილებს კეთილსინგისიერების და პარტიის კრიტერიუმებს. კეთილსინგისიერების კრიტერიუმი ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია. მუდმივად საუბრობ ხოლმე ამაზე და კარგია, რომ ეს კანონში წერია და კარგია, რომ ეს ჩაიწერა სამართალზე, რადგან ამ ნიშნით შერჩეული მოსამართლე, თუ კი ამას ნამდვილად აკმაყოფილებს და მართლაც მოწმდება, აი ეს რამდენად არის კანდიდატი დამოუკიდებლობის და ასე შემდეგ, თუ ამ ნიშნით შეირჩევა მოსამართლე, მაშინ ჩვენ გვექნება შანსი, რომ ყალდეს ძალიან ღირსეული სასამართლო სისტემა და მოსამართლეები ამ ქვეყანაში. მაგრამ ესაც არ ხდება. წლების მერე აუცილებლად მე ვფიქრობ, რომ დადგება საკითხი, რომ მოხდება მათი გადარჩევა. გადარჩევა იმიტომ, რომ კლანი ნიშნავდა მოთანამდებობაზე, კლანი, რომელიც არაფერს არ ამოწმებდა ფორმალური სახით, გადიოდა მახლობლად, ესეთვის ადამიანი ყოფილა და კეთილსინგისიერი და კვალიფიცირებული, კლანი არასდროს არ ამოწმებდა, მხოლოდ ფორმალურად უთქებოდა ამ საკითხს და ხშირად ესეც კი იყო პრობლემური. ამიტომ წლების მერე მე დარწმუნებულია, დღეს თუ არა ხვალ თუ არა ზე, აუცილებლად დადგება ეს დრო, რაღაცა დროის შემდეგ, როდესაც ეს ტესტი რამდენად დაკმაყოფილებენ იმ კრიტერიუმებს, რისთვისაც ისინი გახდნენ მოსამართლეები. ამის გარეშე მაშინ გამოდის, რომ ნუ ჩინჩალაძე, რომელიც 2040 წლამდეა თუ უფრო მეტიც დანიშნული თანამდებობაზე, დაასრულებს, ეს უნდა ვითვინოთ ჩვეულებრივად, რაღაც არ არის ეს მისაღები. ჩვენ ქვეყანას ძალიან ცუდად წადგება ეს სამომავლოდ და ძალიან, ასე ვთქვათ, განვითარების კუთხეზე ცუდი იქნება. რაც გადის თანაც უფრო მეტად აქვს მოთხოვნა საზოგადოებას იმაზე, რომ სასამართლო იყოს უკეთესი, თუნდაც ეკონომიკური თვალსაზრისით ამას უდიდესი მნიშვნელობა აქვს, რომ კომპეტენტურმა დამოკიდებულმა სასამართლომ განიხილოს ეს დაკვირვება და ასე შემდეგ. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანი როლი უფრო და უფრო განსხვავდება აქვს სასამართლოს, ამიტომ ჩინჩალაძე და მისი კლანი უფრო და უფრო ვერ პასუხობს, ამბავს. დიახ, ნასი, თქვენ ასე ვთქვით, რომ დიახ, თქვენ საუბრობთ იმ ძირითად საკითხებზე, ვთქვათ, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, როდესაც ვირჩევთ მოსამართლეებს, რადგან სასამართლო სისტემის გამართულობა ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენს როგორც სახელმწიფოსთვის, თუმცა როდესაც რაღაც პროცესი არის, ვთქვათ, ხარვეზიანი, რაღაც საკითხები არის ხარვეზიანი და ვთქვათ, ვერ ხერხდება მისი შეცვლა, მნიშვნელოვანია, ვთქვათ, ვისაუბროთ ჩვენ შეჩერებაზე, ხო, რადგან ბოლო პერიოდია საუბრობენ, ხო, აი ამ პროცესის შეჩერებაზე და უკვე დაპირებული სასამართლო სისტემის რეფორმის შესახებ, რომელიც მნიშვნელოვან ცვლილებებს შეიტანს, რადგან ასევე თქვენ საუბრობდით არაერთხელ გისაუბრიათ, ხო, რატომ არ ხერხდება სწორედ ამ პროცესის შეჩერება, როგორც ჩი და ასევე გარეაქტორების მხრიდან, ვთქვათ, ესე ვთქვათ, გავრცელებული განცხადებების ფონზე, რატომ ვერ თმობს, შეიძლება ითქვას ესე ხელისუფლება, აი ამ პროცესს რატომ არ ჩერდება და როგორც ვთქვით, ის პუნქტი, რომელზეც ჩვენ გვაქვს საუბარი, ვთქვათ, ამ შეჩერებაზე, სხვანაირად მოხდა მისი ინტერპრეტირება, ხო? აი ამ საკითხთან დაკავშირებით, ვთქვათ, რატო ვერ ვიხილეთ ის ვითარება, რომ უკვე შეჩერდეს პროცესი და შემდგომ უკვე განახლებული, რეფორმირებული სისტემით მოხდეს მოსამართლეების არჩევა და შემდეგ დანიშნვა. ეხა ეს იყო სწორედ ესე წერ ამ დოკუმენტში და ესე წერია დღემდეც, რომ რომ უნდა მოხდეს სასამართლო სისტემის რეფორმა და წერია ისიც, რომ უნდა შეჩერდეს უზნა ეს სასამართლოს კანდიდატურების შერჩევა და მე ასე გავიგე ეს, რომ რეფორმის შედეგად უნდა მოხდეს მერე უკვე მოსამართლეების არჩევა. ამიტომაც ეწერა შეჩერება. ხო, შეჩერება თუ მოხდებოდა, ეს ამჩნევს იმას, რომ ერთ დღეში ჩვენი სასამართლო სისტემა გახდებოდა უკეთესი და დამოუკიდებლობის მაღალ სტანდარტებს. არა, ესეი არ არის, მაღლა ამის ექნებოდა დროებითი ღონისძიების ეფექტი და მნიშვნელობა, ვინაიდან თუ დაიმეტო დაიწყე ჩვენი საუბარი მოსამართლების რაოდენობით უზენაეს სასამართლოში, რომ თუ დაკომპლექტდება და იქ ერთი თუ ორი ადგილი დარჩება, რეფორმა მისთვის სტარტდება, ეს კითხვა ჩნდება და ლეგიტიმურია ეს კითხვა. ამ შეჭდებულო მერე დაწყებულიყო ფუნდამენტური რეფორმა, მაგრამ წარმოუდგენელია, რომ დღეს ხელისუფლებამ შეძლოს და ფუნდამენტური რეფორმა განახორციელოს. მათ ამის სურვილი არ აქვთ. პლუს ამას, როგორც ჩანს, დამოლებულები არიან ეს მეწოდება. იმით არის, რომ რაღაცა ხალხობა ფაქტობრივად ესე დაავლებით წარმართული პროცესი, რომელიც ეს თვეებია მდინარეს, რომ რომელი პრობლემა იყო და დიდი ხნის წინ აღდგა, რომ შეჩერებული იყო აი რამდენიმე თვის წინ ხოდა ეს განცხადება. მიუხედავად ამისა, მათ ეს პროცესი მაინც მიყავთ ბოლომდე. ალბათ ვალდებულები არიან ჩინჩალაძის წინაშე და არ არიან ვალდებულები ხალხის წინაშე, ესე გამოდის. სხვა ახსნა მე ახსნა ვიჯობს უბრალოდ არა, თან
გამოდის რომ მთელი ქვეყანა მოატყუეს, მაშინ რატო ჩაწერეს ამ დოკუმენტში რომ შეჩერება საპირებზე ჩემსული გაუგებარი. რომ 19 აპრილს მოეწერა ხელი და მე რაღაცა დრო რო გავიდა დაიწყეს საუბარი იმაზე რომ კანონში ცვლილებები უკვე განხორციელდა და შეჩერების საჭიროება აღარ არსებობს და კანონში ცვლილება განხორციელდა 1 აპრილს და ძალიან მარტივად შეუძლებს მე ადამიანს შეამოწმოს ორგანულ კანონში საერთო სამართლების შესახებ როდის შევიდა ბოლო ცვლილება და იქ წერია 1 აპრილს და შევიდა ცვლილება და რომ საერთოდ არ არის მინიშნება რომ უნდა პროცესი რომ პროცესი შეჩერდა ან რაღაცა და ასე შემდეგ. ამ ბატონაზე ერთის მხრივ ჩვენ ნახეთ შემდეგ ელჩების გამოხმაურება, ასევე ოპოზიციის განცხადებები პროცესის შეჩერებასთან დაკავშირებით და ასევე ვიხილეთ მოსამართლეების ერთიანი განცხადება, რომ არ უნდა ჩაერიონ თავისუფლებაში, სასამართლოს დამოუკიდებლობაში და ქვეყნის სუვერენიტეტში. თქვენ როგორ შეაფასებთ როგორც განცხადებას, ასევე განცხადებაში გაჟღერებულ ფრაზებს და ძირთა ჩინარს? განცხადებამ დაადასტურა, რომ სასამართლო სისტემა იმართება კლანის მიერ. სხვა შემთხვევაში უბრალოდ ახსნა ვერ ექნება აი ამ ტიპის განცხადებას, რომელსაც ინდივიდუალურად მოსამართლეები ხელსაც კი არ აწერენ, უბრალოდ გამოვიდა, ანუ მოსამართლეების რაოდენობა დაასახელა, ასე ვთქვა, ერთ-ერთმა სპიკერმა და ამით დასრულდა. ანუ თვითონ ეწოდებული კლანი ამ ადამიანებს არც აფასებს, რომ ესე გამოდის რა, ესეთი შემთხვევა რჩება, რომ არც აფასებს იმ დონეზე, რომ მათი გარდასახელი მაინც მიეწერა ბოლოში. უბრალოდ რისკი დაასახელეს და მორჩა. თამასათ მოსამართლეზე როცა საუბრობენ ამ ადამიანებს სახელი და გვარი აქვს და მათ მოუწოდე რომ პირდაპირ ეთქვათ მინაწერს ხელს. მაგრამ როგორც ჩანს ახლა ეს პლანისთვისაც ასე ვთქვათ მისაღები ფორმა ასეთი ტიპის ასე ვთქვათ ბრძოლები იმ განცხადებებთან დაკავშირებით რომ ჩვენი საერთაშორისო პარტნიორები აკეთებენ ან სხვადასხვა დაინტერესებული მხარეების ორგანიზაციები მნიშვნელოვანი არის რომ სასამართლო სისტემა იყოს კრიტიკული. ამ განცხადებამ ესე დაადასტურა რომ სასამართლო კრიტიკული არ არის, იზოლირებულია, სადღაც სხვაგან ის და იქიდან ასე ვთქვათ თავისი პერსპექტივით და მათი თანამდებობის ინტერესების პერსპექტივიდან აკვირდებიან მოვლენებს და აფასებენ ამ მოვლენებს. სხვა ინტერესი მე რასაც უყურებ სასამართლოს იმ შემადგენლობას რომელმაც ხელი მოაწერა ამ განცხადებას მე ასეთ შეშავდება რჩება რომ მათ არა რადგან წარმოუდგენელი ახლა გამოვიდნენ ხელი მოაწერა ასეთი ტიპის უშინაო განცხადებას რომელსაც უბრალოდ არანაირი დაწვრთვა არ გააჩნდა გარდა იმისა რომ რაღაცნაირად თითქოს საზოგადოებას დაანახონ რაღაცნაირი ფსევდო ერთიანობა მოსამართლეებს. არავის არ აინტერესებს ეს უნდა გაიგოთ მოსამართლეებმა. ჩვენ ხალხი ხო შეუძლებელია მოსამართლეებს აღვქვათ როგორც რაღაცა ერთიან ორგანოთ ინდივიდუალური მოსამართლე არის გადაწყვეტილების მიხედვით ამა თუ იმ საქმეზე, მით უმეტეს ხელმომწერი იქნება თუ არა ამა თუ იმ დოკუმენტზე. მე მინდა მჯეროდეს და მინდა რომ ეს ასე იყოს რომ მოსამართლე თვითონ იღებს გადაწყვეტილებას და არა მურუსიძის მითითებით და როცა გამოდიან და ერთიან განცხადებებს წერენ, ეს საერთოდ არ არის საინტერესო არავის, ვისაც საერთოდ არაფერს არ ნიშნავს. დიახ და ბოლო შეკითხვით გადმოვალთ თქვენთან, როგორც ვიცით, თქვენ უკვე ამოგეწურათ საქმიანობის შუა და თუმცა ახალი თქვათ არამოსამართლე წევრების დანიშნვის და შერჩევის პროცესი როგორც ჭიანურდება, თქვათ რატო ჭიანურდება, რა შეიძლება იყოს ამის მიზეზი და რამდენიმე სიტყვით რომ გითხრათ თქვათ აი ამ თქვენი განული პერიოდის შესახებ, რომ გითხრათ რა იყო ის ძირთადი წინააღმდეგობები, ყველაზე რთული წინააღმდეგობები რომელიც შეშიდათ მოგიხდათ თქვენ გამკოვება და სამომავლოდ როგორ ფიქრობთ რა ტიპის განული თარება ექნება და მოიყვანოს ჩვენ სასამართლო სისტემას. ანუ ევროპში დიახ პარლამენტს არ აღრჩევი აქამდე, მე არ ვიცი ხო ამას რა ახსნავს. ის რაც მომისმინეთ, რომ ზოგადი განმარტებები იყო და შეუსაბამო კანონთან და საქართველოს კონსტიტუციასთან, არ ვიცი ახლა სამომავლოდ როგორ შეცვლის ნაბიჯებს თუ არა საქართველოს პარლამენტი და გადაწყვეტილებას მიიღებს, ჩვენთვის ეს უცნობია. რაც შეეხება მე, დიახ 4 წელი დამოიწურა 21 ივნისს. ეს იყო ძალიან რთული პერიოდი, მეორე რა და ძალიან დიდი ნაწილი ამ ყოველთვის არ ჩანდა გარედან, ანუ ის რა ემოციებს რა ასე ვთქვათ, გამოდმობას რა ეს უკავშირდებოდა ეს ყოველფერი, ეს გარედან კიდე არ ჩანს რა თქმა უნდა ყოველფერი. ფაქტობრივად ესე გამოვიდა, რომ ჩემს გვერდით გადაიღეს თქვენი 4 წელი მხოლოდ მხოლოდ ისაკეთა, რომ კლანისთვის დაეჭირა მხარი. მათი პოლიტიკის მთავარი კონცეფცია, ამ ადამიანის მთავარი კონცეფცია სწორედ ეს იყო, რომ საბოლოო ჯამში თვითონ მიიღო სარგებელი და სარგებელი მიიღო ის, რომ ზუსტად 4 წლის თავზე დაინიშნა მისი შვილი. ანუ მე ვარ ერთის მხრივ, ასე ვთქვათ, მაგალითი იმის, რომ თუ სისტემას უპირისპირდები, რა შედეგებს იღებ? მე დღეს ვარ სახლში, ვაფუძნებ ახალ ორგანიზაციას და გეგმავს სამოქალაქო საზოგადოებაში აქტიურ მუშაობას და
სისტემი და რა თქმა უნდა წამოვედი და ხედავთ მეორე ადამიანს აბსოლუტურად რადიკალურად განსხვავებულ ასე ვთქვათ პოზიციაზე ყოფს, რომელსაც დაუნიშნეს შვილი ერთგულების ნიშნად და მადლობის ნიშნად. ანუ სისტემა ამით მესიჯებს აგზავნებს საზოგადოებაში, რომ და ყველასთან, მათ შორის მოსამართლე კორპუსთან, ასეთია ეს სისტემა, ასე მოწყობილი, რომ ვით ჩვენთან არის, ისინი მიიღებენ სარგებელს და ეს სარგებელი არის ძალიან ხანგრძლივი თანამდებობა 65 წელს ასაკის მიღწევამდე სასამართლო სისტემაში. მე წარმოვედი და მე ახლა აბსოლუტურად ნულიდან, ცარიელი ფურცლიდან, ნახლა ცარიელი ფურცლიდან, აი ფიზიკურადაც ეს ნამდვილად ასე არ როცა წესდებაზე დავიწყე ორგანიზაციის მუშაობა. ასე გამოიყურება ეს დასაწყისი ეტაპი ჩემთვის, ვიწყებ მუშაობას. ესეა, კლანური მართველობა არის რთული, მასამბრძოლა არის ძალიან რთული პროცესი, სამუდამოდ ცდილდება ეს. მე დარწმუნებული ვარ, რომ თუ კი ოდესმე სადმე ხელი მიუწვდება და სადმე ექნება შესაძლებლობა, რომ მე გზა გადამიღო, ისინი ყოველთვის გააკეთებენ ამას. იმიტომ ეს არის ძალიან დიდი ბოროტი ძალა და მე არავის არ ვსურებ, რომ ადამიანებთან ჰქონდეთ აი ესეთი ტიპის დაპირისპირება, იმიტომ რომ ძალიან რთულია სამომავლო საქმიანობაში ყოველ შემთხვევაში, რასაც მე ხელი შემეშალა, ხა ამაზე დეტალებზე აღარ მინდა საუბარი, მაგრამ საკმაოდ დაძაბული პერიოდი იყო. გავიარე, ვფიქრობ, რომ მაინც საინტერესო იყო ჩემთვის, რომ დღეს მე ძალიან დიდი რესურსით, ანუ ინფორმაციით, გამოცდილებით, ძალიან ასე ვთქვათ, კარგად ვიცი რა ხდება დღეს სამართლის სისტემაში, უფრო კარგად ვიცი რა ის ვთქვი 4 წელს წინ და ამ ახალი რესურსები და ახალი ენერგიით ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანი საქმის გაკეთება შემიძლია სამოქალაქო საზოგადოებაში. ნახოთ ახლა მომავალი რას გვიჩვენებს და როგორ განვითარდება, მაგრამ დიდი შემართებით ვარ ამიტომ. წარმატებებს გესურვებთ, ხა ლოტონაზე მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის და ამ თემაზე საუბრისთვის. იუსტიციის უმაღლესი საბჭოს ყოფილი არამოსამართლე წევრი ნაზი ჯანეზაშვილი იყო ჩვენ სტუმარი. ძალიან ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის და ასევე იმ გაწეული სამუშაოსთვის, რასაც დააქტიურობისთვის, რასაც ჩვენ ხედავდით. და უნდა გადავდეთ მაგრამ ჩვენს ბოლო ჰეშთეგზე, მუსიკოსი და აქტივისტი ალბერტ არაქელოვია ჩვენი შემდეგი ვიდეოს მონაწილე. ის გვესაუბრება სოციალური პროტესტისა და ხელოვნების ურთიერთ მიმართებისა და პროტესტების დროს საერთო იდეის ქვეშ გაერთიანების მნიშვნელობაზე. ჩვენ ამ ვიდეოს გიტოვებთ და გემშვიდობებით, ერთმანეთს მომავალ ხუთშაბათს შევხვდებით. ზუსტად 19 საათზე ახალი თემებით და ახალი ჰეშთეგებით ნახვამდის. ნახვამდის. გამარჯობა, მე ვარ ალბერტ არაქელოვი, DJ ბაბა. ძალიან მიყვარს მუსიკა და ასევე ბუნებაში თავისუფალი დროის გატარება. 12 თებერვალს ამბასადორის საწინააღმდეგო აქციაზე მეც ვიყავი, ჩემ ბავშვთან ერთად. ბათუმის ძველი ბულვარი არის უნიკალური ეკოლოგიური ზონა, ზოგადად არა მხოლოდ ბათუმელებისთვის, არამედ საქართველოს სხვა მოქალაქეებისთვის და ტურისტებისთვისაც. შემდეგი აქცია იყო გამართული უკვე 13 მარტს და მე ვიყავი ერთ-ერთი იდეის ავტორი და ორგანიზატორი, რომ აქციებზე ხელოვნებაც იყო ყოფილიყო ჩართული. ხელოვანმა შეიძლება თქვას მუსიკის საშუალებით ან ნებისმიერ სხვა ხელოვნების დარგით ის ასპექტი და სათქმელი, რაც აქვს, მაგალითად სოციალური იქნება ეს, ფილოსოფიური ან სხვა, თქვათ, ნებისმიერ სხვა საკითხი, თქვათ, ხელოვნების ენით გადმოსცეს, რაც ჩემი აზრით ხანდახან უფრო გასაგები არის საზოგადოებისთვის. ამიტომ ჩვენ არ უნდა ფიქრობდეთ, რომ მაგალითად მატერიალური სარგებელი უფრო მნიშვნელოვანია, ვიდრე მაგალითად ეკოლოგიური საკითხები, იმიტომ რომ ჩვენ თუ არ გვექნება სუფთა ჰაერი ან თავისუფალი წვანე სივრცე, ხო, ეკარგება იმ მატერიალურსაც, ეკარგება ის ძალა და თქვათ სიმდიდრე, რაც გააჩნია. რაც შეეხება ამბასადორთან დაკავშირებით, მე ფიქრობ, რომ აქ საზოგადოება კარგავს თავისუფალ სივრცეს, რომელიც ძალიან ჭირდება დღეს ჩემი აზრით ბათუმს. იმიტომ რომ ჩვენ რო გადავხედოთ ახალ ბათუმს, ჩემი აზრით იქ ძალიან ქაოტურად არის მშენებლობა ზოგადად გაკეთებული და ეს მომავალი თავებებისთვის იქნება არც თუ ისე კარგი სივრცე იმისთვის, რომ ჯანსაღად წარმატებულად იცხოვრო. ის რაც ხდება ბულვართან მიმართებაში დღეს, ჩვენ შეგვიძლია საქართველოს სხვა ტერიტორიებზე დავინახოთ, მაგალითად ყველაზე დიდი ისტორია რაც და აქციების პროტესტი რაც შეგვიძლია ჩვენ გავხსენოთ, ეს არის ნამახვან ჰესის ასე ვთქვათ პროტესტების სერია. ასევე თბილისში არის ძალიან ბევრი საკითხები, როდესაც მშენებლობა და ბუნება დილემაში შედის. ზოგადად მსოფლიოში დღეს ასე ვთქვათ აგრესიული ურბანული მოძრაობები ხდება. უნდა
უნდა იყოს უფრო მეტი აქცენტი გაკეთებული ეკოლოგიაზე, როგორც არა მხოლოდ ესთეტიკურ მხარეზე, რომ ეკოლოგია ბუნება არის მხოლოდ ესთეტიკური მხარე, არამედ აუცილებელი ჯანსაღი ცხოვრებისთვის ასპექტი. ეს არის ისეთივე მნიშვნელოვანი, როგორც ჩვენ ყოველდღიური, თქვათ, რაღაც საკვებზე რო ფიქრობთ, ან ჰიგიენა ჩვეულებრივი, და ამიტომ აი ეგეთი, ასე ვთქვათ, სამეცნიერო დონეზე უნდა ვსაუბრობდეთ უკვე 21 საუკუნეში ჩვენ ეკოლოგიაზე და ბუნებრივ რესურსებზე. ამ აქციებზე მე დავინახე განსხვავებული ადამიანები, რომლებიც გაერთიანდნენ ერთი იდეისთვის, და ეს იდეა იყო ბულვარი და ბუნების მიმართ სიყვარული. რაც მე დიდ რწმენას და იმედს მაძლევს, რომ ჩვენ არაერთხელ კიდე შეგვიძლია გავერთიანდეთ ბუნების დასაცავად.